Ნოლევის ცერონისის თამარაშენის და ავლევის მიმდებარედ რუსმა ოკუპანტებმა საზღვარი ისევ გადმოწიეს. ცოცავი ოკუპაცია დღესაც გრძელდება. საოკუპაციო ზოლის ამ მონაკვეთზე ეგრეთ წოდებული მანიშნებლები ერთი წლის წინ დამონტაჟდა ბანერებიდან დაახლოებით 100 მეტრში. რამდენიმე დღის წინ რუსმა სამხედროებმა სამუშაოები განაახლეს. კრემლი ბანერებით გბომბავს. კრემლის მთავარ პარტიას ქართველი პარლამენტარები ხვდებიან მოსკოვში. თბილისი კი წინასაარჩევნო სამზადისშია. Zalo Domașului șemdec, Tbilisi smerobistuis brzolași. Ucă oficia ura de rtueba kideverti, copilii jurnalisti, tam jama cakrebulos, da mă uchi de beli deputati ale cu Elisașului. Ramdeni mețuci, gudiașului smoe danze, da huebi tormo cuci, misi, cart gena oficia ura da itreba, ești ce mga nikneva, tavis gada deba, imit omro mi armax puli armax ucan da sahevi, aravin arit geba ce mzurk sucan halhis garda, tam halhis zalaz guznop, tu ce msina amdec, da halhis mier gata. Tebuli arcevanis inamde vinme tsava martlats qbilebs davamtrev da nu mitulian rom sheveguo ganatskhada reaktsii studiashi tsotakhnis in aleko elisashuma man chvens etershi aseve tkva rom otsnebidan araertkhil shemoutvales rom ar eqara kenchi dgheidan elisashveli tsinas archevno kampanias daiqebs mis sardgenas chven pirdapir etershi shemoktavazebt daqebis tanave esa reaktsia romsats qolos samshabats da paraskevs tsarmogidgent me jurnalisti inga grigolia guiqurebs Eve pirvelis makurebeli gvismens radio maestros msmeneli FM-ze 94.7 მე თუ გააწყვეტილებას მივიდე პრო არჩევნებში მონაწილეობა მე ვიყო იქ მე პაჩუჩებიცი არ ვულ თელცი ხელთათმანებით იმას რა ქვია და ვაიმე და გამიყალბეთ მაგრამ მე რა კბილებს დავამტრევ ყველას ვინც გაბედავს რომ გამიყალბოს მან ბევრი ფიქრა და გადაწყვიტა ალეკო ელისაშვილი წინა საარჩევნო ბრძოლაში ერთვება განცხადება რომ თბილისის მერობისთვის იომებს ის დღეს საღამოს ოფიციალურად გააკეთებს თუ ხალხის წინააღმდეგ და ჩემ წინააღმდეგ და ხალხის მიერ გაკეთებული არჩევანის წინააღმდეგ ვინმე წავა აი მართლა კბილებს დავამტრევით მას ხშირად პოპულიზმში ადანაშაულებენ რას უპასუხებს ოპონენტების ბრალდებებს მერობის კიდევ ერთი კანდიდატი ზალუ დუმაშვილის შემდეგ კიდევ ერთი ყოფილი ჟურნალისტი რომელიც მერობისთვის ომში წინა ხაზზე გამოდის ვინ დაუჭერს მას მხარს ალეკო ელისაშვილის რეაქცია დღეს საღამოს ტევე პირველზე რაც ოლიგარქიულმა რეჟიმმა ურცხვად გააყალბა საპარლამენტო არჩევნები იმ წუთიდან შეუდგა მზადებას ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე ასეთივე ტოტალური ფალსიფიცირებისათვის. მას ჯერ არაფერი უთქვამს ჩაებმება თუ არა წინა საარჩევნო ომში, ვის დააყენებენ ლეიბორისტები კახიკალაძის, ზალუ დუმაშვილის, ელენე ხოშტარიას და ალეკო ელისაშვილის წინააღმდეგ, თავად შალვა ნათელაშვილს თუ ვინმე სხვას. ვინც კმაყოფილია იმით რომ ცოცხებით არ დაზდევენ, ნუ იქნება ამით კმაყოფილი იმიტომ რომ ის რასაც აკეთებს ქართული ოცნება ნამდვილად მიდის დიდი ნაბიჯებით ცოცხებისაკენ. გავრცელებული ინფორმაციით ნინო ბურჯანაძე თბილისის მერობისთვის დაპირისპირებაში ფსონს ისევ დიმიტრი ლორთქიფანიძეზე დადებს. როდის დაასახელებენ გაერთიანებული დემოკრატები საკუთარ ფავორიტს აქვს თუ არა ბრძოლას აზრი. ახალი შემართებით, ახალი ენთუზიაზმით, კიდევ უფრო მეტი მოტივაციით, ახალი მიძღობებით ვაცხადებთ გადავტეხ ბრძოლას ოლიგარქის დასამარცხებლად. მან ქართულ ოცნებას წინა ადგილობრივ არჩევნებში პოლიტიკური სიურპრიზი უკვე გაუკეთა და ნარმანია მეორე ტურში გადაიყვანა. დღეს თბილისის საკრებულოს თავმჯდომარეობას უმიზნებს სააკაშვილის გუნდის იმედები ბრძოლა გამარჯვებისთვის თუ ბრძოლა საპატიო მეორე ადგილისთვის. ჩემი გამარჯვება არ იქნება ხმების მონადირება. ჩემი გამარჯვება იქნება მხოლოდ მაშინ, როდესაც მე გავამართლებ გულწრფელობას. როგორ აპირებენ დაამარცხონ პარტიული გავლენიანი კონკურენტები ერთის მხრივ სახელისუფლებო და მეორე მხრივ ყოფილი გუნდებიდან შემოდგომაზე ევროპული საქართველო პირველ დამოუკიდებელ ბრძოლაში შედის მიხეილ სააკაშვილის გარეშე და მასთან დაპირისპირების ფონზე. ჩვენ ერთნი ვართ, მე და თქვენ და აუცილებლად გავიმარჯვებთ. თბილისი გაიმარჯვებს. ვინ არის მთავარი კონკურენტი ქართული ოცნებისთვის? ზალუ დუმაშვილი, ალეკო ელისაშვილი თუ ელენე ხოშტარია? არევს თუ არა წინა საარჩევნო კარტებს თამაში ელისაშვილის შემოსვლა? წიწილებს შემოდგომით იტყვიან, ვინ იზეიმებს გამარჯვებას? დღეს საღამოს 8-ზე ტევე პირველზე საშემოდგომო ციებცხელება რეაქციაში.
dar როგორც გითხარი დღეს საღამოს ალეკო ელისაშვილი ოფიციალურად გააკეთებს განცხადებას რომ ის თბილისისთვის ბრძოლაში ჩაერთვება და საკუთარ კანდიდატურას როგორც დამოუკიდებელი კანდიდატი ისე დააყენებს ამ ბრძოლაში ჩვენ პრეზენტაციას მის წარდგენას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ მაშასე დავიწყოთ როგორც უკვე გითხარით ეკა ბესელია ნიკა მელია ელენე ხოშტარია შალვა ნათელაშვილი ნინო ბურჯანაძე და ალეკო ელისაშვილი იქნებიან დღეს რეაქციის სტუმრები გვიყურებს ტევე პირველის მაყურებელი გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი FM-ზე 94.7 ვიწყებ ნიკა მელიათი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი და თბილისის საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატი მადლობა ბატონო ნიკა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას თქვენთან მინდა სწორედ ამ თემით დავიწყო საუბარი სულ ცოტა ხანში რამდენიმე წუთში ერთ 40 წუთში სავარაუდოდ გუდიაშვილის მოედნიდან მოხდება ალეკო ელისაშვილის ოფიციალურად წარდგენა თბილისის მერის კანდიდატად. რა სიტყვით თქვენ გაქვთ თუ არა იმის მოლოდინი რომ მას შემდეგ რაც ელისაშვილი შემოვა უკვე ოფიციალურად ამ ბრძოლაში აირევა კარტები მისი შემოსვლის შემდეგ და ბრძოლა შესაძლებელია წავიდეს თუ აქამდე ასეთი ჰქონდათ გათვლა ოცნებასა და ნაციონალებს შორის ჰქონდათ გათვლა შეიძლება ეს ბრძოლა წავიდეს უკვე კალაძესა და ალეკო ელისაშვილის შორის რა სიტყვით ელისაშვილის კანდიდატურაზე მივესალმებით მეც და ჩემი მეგობრებიც ალეკო ელისაშვილის ამ ბრძოლაში შემოსვლას ბრძოლაში რომელმაც უნდა დაამარცხოს წელს ოქტომბერში განსაკუთრებით თბილისში ივანიშვილის რეჟიმი და რაც უფრო მეტი კონკრეტულარიანი დანგაჟგასაწევი კანდიდატი იქნება მით უფრო მისასალმებელი იქნება ამიტომ აქ არაფერი საწინააღმდეგო გვარაგობს ეხლა რაც შეეხება მეორე თქვენ კითხვას რამდენად ასე ვთქვათ როგორ უყურეთ რაჭიროში მეორე ადგილისთვის ვიებრძვით თუ ამას მოგვიანებით კითხავთ მანამდე ელისაშვილის თემა მინდა რომ ამოვწუროთ მე ასეთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ ნიკა ხომ არ შეეშინდა ნაციონალურ მოძრაობას ალეკო ელისაშვილის ჩართვის ამ ბრძოლაში სხვა შემთხვევაში რას უნდა მივაწერო ზაზა ბიბილაშვილის მიერ გუშინ მის მიმართ წამოყენებულ ბრალდება რას უნდა მივაწეროთ იგი რაღაც კონკრეტულ თანხაზე ედავებოდა ელისაშვილს და ძალიან მძიმე ბრალდებები წაუხენა არც ვიცოდი სიმართლე გითხრათ რომ ზაზა და ალეკო მეგობრები ყოფილან წლების წინ თუ არ ვთქვი 10-11 წლის წინ ის იყო ურთიერთ რაღაცა დამოკიდებულება ქონდათ რაღაც საერთო საქმე ქონდათ ეს არაფერ კავშირში არ არის პოლიტიკასთან მე როგორც უკვე გითხარით ჩვენ მივესალმებით ყველა იმ კანდიდატს ვისაც შეუძლია ამ საერთო ბრძოლაში დადოს ერთი გაგური რომელიც უნდა დაამარცხოს ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული კრიმინალური მაფიოზული კლანები როგორც გენებოთ ივანიშვილის რეჟიმი დია ყავდა ბოლომდე დასამარცხებელი კიდევ ერთი კითხვა ამ თემაზე და შევწვლი ჩვენი საუბრის თემას თუ გაარკვიეთ ზაზა ბიბილაშვილთან რა პერიოდის ბრალდებას უყენებდა იგი როცა ბიბილაშვილი ნაციონალური მოძრაობის წევრი იყო უკვე მაშინდელი მაშინდელი იყო ეს ამბავი არ ვიცი ე მე მგონი არავითარ შემთხვევაში არ დაგაინტერესა კი მაგრამ ქვენი კონკურენტის კონკურენტია მე ვიცი ჩემი მე ვიცი ჩემი და ჩემი მეგობრების პარტიის პოზიცია ჩვენ მივესალმებით ყველა რეალურ ოპოზიციურ კანდიდატს ვინაიდან დღეს თბილისში კვლევაც არ არის საჭირო საპროტესტო ხმები და ოპოზიციური ხმები გაცილებით მეტია ვიდრე ხელისუფლების სასარგებლო ხმები და რაც უფრო მეტი ოპოზიციური კანდიდატი იქნება მით უფრო მაღალი შანსია რომ დავფლითოთ სახელისუფლებო არსენალი და ამ არსენალში ხელისუფლებას რა აქვს თქვენ კარგად იცით აქვს ფული და აქვს ადმინისტრაციული რესურსი მაგრამ რაც მეტი ადამიანი გამოვა არჩევნებზე ეს რესურსი მათი ფული და ადმინისტრაციული რესურსი იქნება მეათე და მეთერთმეტე ხარისხის ამიტომ მე მიმაჩნია რომ ძალიან კარგია რომ ალეკო ელისაშვილი როგორც შეიძლება გადაწყვიტა რომ ჩაება სამ ბრძოლაში კარგია ვისთვის რომელი მხარისთვის არის კარგი ოცნებისთვის თუ თქვენთვის ოპოზიციისთვის თბილისელებმა უნდა გადაწყვიტონ ვინ იქნება თბილისის მერი თბილისელებმა უნდა გადაწყვიტონ ვინ იქნება თბილისის მერი მე ყველა კანდიდატს მივესალმები ვინც რეალური ოპოზიციონერია და ვინც რეალურად არის ოპოზიციაში მაგალითად ივანიშვილის და კალაძის ფარცხალაძის და ამავდროულად კლანებთან როგორ გონიათ ეხლა რა სხვა პასუხი რომ შეიძლება მე მქონდეს ეხლა გავაკრიტიკებ ეხლა ალეკო ელისაშვილს რომ
რომელიც ოპოზიციური პლატფორმიდან იბრძვის პირიქით მივესალმები და ვუსურებ წარმატებას. რეალურ ოპოზიციაში და არარეალურ ოპოზიციაში ვის გულისხმობ ნიკას? ნიკა, მაგალითად შეიძლება ვთქვათ, რომ თქვენი ცნობილი განცხადებებიდან და ურთიერთბრალდებებიდან გამომდინარე, თქვენი განაყოფი გუნდის მიმართ გულისხმობ თუ არა რეალურ ოპოზიციაში, მათ შორის ალეკოსთან ერთად ელენე ხოშკარია? Გამოჩნდება, რა თქმა უნდა, ყველას, ვინც იბრძოლებს ხელისუფლების წინააღმდეგ. Უბრალოდ ხელისუფლება არ ყავს ინგა ჩვენ დღეს, ეხა ძალიან ვალამაზებთ რეალობას. დღეს ჩვენ არ ყავს ხელისუფლება, დღეს ჩვენ ყავს ფარცხალაძეები, ყავს კალაძეები, ყავს ივანიშვილები, ყავს ნურუსიძეები, ყავს ჩინჩალაძეები, აი ეს კოლექტიური ესე გვარები. აი ეს ადამიანები კლანების სახით მართავენ ქვეყანას და დედაქალაქს. Და ხელისუფლებას კი არ ვებრძვი ჩვენ. ამ ბრძოლაში ჩვენ ხელისუფლების წინააღმდეგ არ შედივართ, შედივართ მაფიოზებთან, ასე ვთქვათ, გამარჯვების მოსაპოვებლად. დიახ, და ამ ბრძოლაში ვინც ჩაებმევა მე მივესალმები. ოღონდ ეს უნდა იყოს რეალური წრფელი, ასე ვთქვათ, განზრახო რომ დამარცხდეს. რეალურ ოპოზიცია თვლით თუ არა ელენე ხოშკარია? Მე მგონია რომ ესენი არიან, დიახ, კი ბატონო, მე მგონია რომ ესენი არიან, კი ბატონო. აა ნიკა, დაუჩეს დაგვენახებს მომდენ, დიახ. ერთი კითხვა მინდა ასეთი დაგისვათ. რისთვის იბრძვის ნაციონალური მოძრაობა? იწეღან თქვი და გინდოდათ პასუხის გაცემა. იბრძვით გამარჯვებისთვის თუ იბრძვით საპატიო მეორე ადგილისთვის? იმიტომ რომ საპარლამენტო არჩევნები არც თუ ისე დიდი ხნის წინ იყო ჩვენს ქვეყანაში და ჩვენ მივიღეთ ქართული ოცნების სახით სრული საკონსტიტუციო უმრავლესობა. რა შეიძლება ვიფიქროთ შეიცვალა აი ამ თვეების განმავლობაში ისეთი რომ თქვენ გაიმარჯოთ? დიახ, პარადოქსია შეიძლება ბევრისთვის, მაგრამ მას შემდეგ რაც ძალადობრივი მეთოდების გამოყენებით ქართულმა ოცნებამ მოიპოვა საკონსტიტუციო უმრავლესობა, გამარჯვებული კი არ გამოვიდა ამ ბრძოლაში, დამარცხებული და კიდევ უფრო დასუსტებული გამოვიდა და ამ ჩემი სიტყვებისა და შეფასებების ჭეშმარიტებას დაადგენს, ასე ვთქვათ, კასმოდგარი არჩევნები. ამიტომ მე არ ამგონია რომ საკონსტიტუციო უმრავლესობის მქონე ძალის დამარცხება იყოს შეუძლებელი. პირიქით გონია დღეს ქართული ოცნება გაცილებით უფრო სუსტია ვიდრე 2016-ში. 2016-ში ქართული ოცნება ყველაფერი გააკეთა თავისი მაქსიმუმი, თავისი ფული, თავისი ძალადობრივი მეთოდების გამოყენებით, რომ მოეპოვებია ძალადობრივი მეთოდებით ხალხს უძამ ის გამარჯობა, რომელიც მოიპოვა, მაგრამ შემოუტრია და მას ძალიან ცუდა და დღეს ხედავთ ჩვენ რეალობას. როდესაც მთელი საზოგადოება, ყველა პოლიტიკური ოპოზიციური პარტია, ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია, ნუ ვენეციის კომისიას აღარ ვახსენებ, დაშენ არის ერთ ხარეს და ქართული ოცნება არის თვით იზოლაციაში. ამიტომ ნაციონალური მოძრაობა, განახლებული ნაციონალური მოძრაობა, რომელთაც მე ძალიან ვამოყოთ და ყველა ჩემი მეგობარი და ამას უკვე ხედავს, განახლებული რას ნიშნავს? ზალიკო ოქროს ზოდი არის ნაციონალური მოძრაობისთვის და ზალიკო გიპასუხეთ? არ გამიცია პასუხი იმ კითხვაზე, რომელიც ჯერ დამისვით. ანუ ნაციონალური მოძრაობა განახლებული იბრძვის პირველ რიგში, რაც უკვე ვახსენე, დიახ, კოლექტიური კალაძეების წინააღმდეგ. აი ამ ბრძოლაში ვართ, კოლექტიური მურუსიძეების, ჩინჩალაძეების, ფარცხალაძეების და ივანიშვილების წინააღმდეგ. ასევე იბრძვის ქვეყანაში აი დაჭირვების დასამარცხებლად, იმ შიმშილის დასამარცხებლად, რომელიც უფეს ქვეყანაში იმ მდგომარეობისთვის, როდესაც მშობელი დილი დრო იგვიწევს, არ იცის შულს რა აჭამოს. აი ამის დასამარცხებლად ვიბრძვით და იმ საოცარი უპასუხისგებლო, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ხელისუფლების დამარცხებისთვის, რომელშიც მოთავსებულები არიან ადამიანები, რომლებიც საშოვრად არიან, საშოვარზე არიან მოსულები და ერთი სული აქვთ, ფაცხლაძიან დაწყებული, კალაძით გაგრძელებული, რაც შეიძლება მეტი ფული იშოვონ, რომ ხვალდაზე გიციან, რომ ხელისუფლებაში აღარ იქნებიან. ნიკა, ერთი კითხვა. აი ეს ადამიანები ჭამენ ხალხის ფულს, ჭამენ აი ამ რუსთაველის გამზირზე. ეხლა ვიდესაუბრობ მიმავალ პენსიონერის ფულს და მინისტრის მოადგილეები და მინისტრები ღია და რომელი ერთი სიუჟეტი მიეძღოთ სხვადასხვა ტელეკომპანიის ეთერში, აშენებენ 9 და 18 სართულიან კორპუსებს, ვითომს არაფერი. აი ამ ყველაფერს არ იყო უცხო, ვიყოთ ეხლა ობიექტურები, მათ შორის არც მინისტრებისთვის და არც მინისტრის მოადგილეების. აი მივედი იქამდე, რასაც მეკითხებოდი, დიახ ეს არის განახლებული ნაციონალური მოძრაობა, დიახ. დიახ, იყო, ვინ უარყოფს ამას? აშენებთ, მაგრამ სად არის ეხლა ის ხალხი, ვინც აშენებდა? როგორ ფიქრობთ, ნაწილი არის ქართულ ოცნებაში, მაღალთანამდებობებზე, სხვათა შორის ზოგი მათგანი პარლამენტში, ნაწილი ვითომ არსად არ არის და ნაწილი კიდევ სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებში არიან. დიახ, და ეს იყო
2012 წლის არჩევნებში მარცხი არ იქნებოდა ტრაგედია, ნორმალური ხელისუფლება მოვიდოდა ამ ქვეყანაში. Ასე მუშაობს დემოკრატია. Ხან გამარჯვებ, ხან დამარცხდები. Მაგრამ მე პირადად ჩემ მეგობრებთან იმ მარცხში ვხედავ დიდ პოზიტივს. Ის რაც დღეს ნაციონალური მოძრაობის თავს ხდება, რა? მნიშვნელოვანი განახლება მაქვს ხედველობაში. Ანუ ადამიანები, ვინც თქვენგან წავიდნენ, ეს თქვენთვის იყო კარგი, ამას მეუბნებით. Მაგალითად ევროპული საქართველო, ბოკერია, უგულავა, ელენე ხოშტარია, ოთარ კახიძე და ასე შემდეგ. წავიდა, მე ჯერ მახსოვს, არც ვიკავი, დაწყებული ბურჯანაძით, გაგრძელებული ოქრუაშვილით, მე არ ვიცი. Ეს ძველი თემებია, ახლა გეკითხები 2000. დიახ, მე მიმაჩნია, ნუწყინს რამდენიმე ადამიანს, ვინც წავიდა ასე თქვა და ჩამოყალიბა რაღაცა პარტია, წავიდა რბილოთ რო თქვა ევროპული საქართველო უბრალოდ წაიგეს და მოიპარეს ის ხმები, რომლებიც მიითვისეს ასე თქვა ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლების მიერ გაცემული. ამას თავი დავაემოთ, ამაზე არ ვნიშნავთ. დიახ, მათ ხომ მიაჩნდათ, რომ გასვლა არის მათთვის პროგრესი და ასე უფრო მეტ ასე შედეგს დადებდნენ. ხო, მიაჩნდათ, ამას ლაპარაკობთ დღესაც. მე მიმაჩნია და ჩემ მეგობრებს, რომ პირიქით კარგი არის, რომ ეს ადამიანები დღეს ამ პარტიაში არ არიან. კი ბატონო, მოუ აგი ტურები ვიყოთ, გიგი უკლავამ წარგადგინა თქვენ თავის დროზე ამ პარტიაში და როგორც მერობის კანდიდატი გიგი დაგიჭირა თუ ხარი ხო? გიგი ერთი წუთი გიგი 2014 წელს ადამიან იმა ხელისუფლებაში მოვედი, მინისტრის თანამდებობაზე მოვედი, კაბინეტში შევედი, ოპოზიციაში მე 2014 წელს მოვედი ნაციონალურ მოძრაობაში და ამას ოდესაც იძახის ის ადამიანები ვისახეს და გვასაც ახსენებს თქვენ და არ მიდა ამ ადამიანზე სალამ მინიბი უნდა შეერცხეს ადამიანი დასვეს პირდაპირ თბილისის მერად და მე მოვედი ბრძოლაში და ომში და დღესაც ამ ბრძოლაში ვარ და ამ ბრძოლიდან და ომიდან არ გავწეულ ეს პასუხი კარგით ეხა ინგა ეხა თქვენ გინდათ ვიცი არა არჩეული მერი იყო მაშინ ვინ არის ადამიანი როგორ არჩეული როდის იყო არჩეული მერი არჩეული მერი როგორ იყო დანიშნული მერი იყო არჩეული მერი როგორ იყო ინგა დანიშნული მერი იყო ხო და მერი იქა არჩეული ხო ხო და დანიშნულებაში რომ მე მოვიყანე რა დაული ხელისუფლებაში მე არჩეული ამას გეკე კარგი გიკა ერთი კითხვა უნდა დაგეშვა. შეთვის ეს არ არის. ყოველას თავის გზაზე გაუმარჯოს, მე მაქვს ჩემი შეფასება, მადამი, იქ 2-3 ადამიანის გარდა არავინ არის ის რეალურად რა მოხდა. იმ პარტიაში ძალიან გირსეული ადამიანები, მაგრამ 2-3 ადამიანის გარდა არავინ არის ის 2-3 ადამიანი. არ მიდა, მოვა დრო და საზოგადოების ფართო ნაწილი ამას გაიგე. ნიკა, მე რამდენად არავას არ დღეს. კარგი, კარგი, კარგი. ნიკა, მე მესმის ჩვენ გვაქვს მე კი ბატონო, მაგრამ კითხვები არის საინტერესო და მე ამ დღევანდელ ინტერვიუში ყველას შეფასება. ჩემი შეფასება ამ ადამიანის მიმართ, რომელიც დამიშვით. თუ რომელიც დამიშვით და უგულავა რო გამოდის და მე რო აბაკუნებს ხელებს და წერს და რა ქვია, შეურაცხყოფის ასე ვთქვათ ხარისხში აყავს თავისი შეფასებები და თურმე მელია მოუყვანია იმაში რა ქვია პოლიტიკაში 2014 წელს მე რო კამპანიას ვატარებდი ჩემ მეგობრებთან ერთად რადგომარეობა ის იყო კარგი დავანებო თავი სხვა პარტიებზე საუბარს მე ჩემი კითხვა ასეთი მე დავანებო თქვენ მეკითხებით არა მე გეკითხებით იმიტომ რომ სხვა შორის ძალიან მიყვარს ჩემი და თქვენი ეთერი იმიტომ რომ საინტერესო პოლემიკა გამოგდის ხოლმე ასე ნუ გეცხინებათ ახლა რაღაც კითხვებს თუ კი დაგისვათ პრობლემა არ არის მითუმეტეს არჩევნების წინ ნიკა მაგრამ მეხუთე ხარისხოვანია ისასაც მეკითხებით მესმის რომ გაინტერესებთ მაგრამ დღეს ეხა ხათუნა გოგორიშვილი, ირმა ნადირაშვილი, გიგა ბოკერია და გიგი უგულავა ნამდვილად არ მაინტერესებს. გაუმარჯოს მათ ყველას თავიანთ გზაზე, თუ რამის გაკეთება შეუძლიათ, გააკეთონ, მაგრამ ჩვენი თავარი მოწინააღმდეგე, მე ვახსენე, არის ის გაჭირვება, ის განუკითხაობა, ის კორუფცია, ის ნეპოტიზმი, ის მაფიოზურ, ასე ვთქვათ, კრიმინალური კლანები, თავისი კავაძეებით, მურუსიძეებით, ჩინჩალაძეებით და ასე შემდეგ. ეხა თუ გინდათ რომ მაინდამაინც მალაპარაკოთ ადამიანზე, ვისაც არა ვარ მაღალი წარმოდგენის, ბევრი ეს და გამომდინარე, კი ბატონო, ახლა არა, ნიკა, ეს ძვირფასეთ არის არ დაუწყოთ ამას. ნუ წკითხო გეუბნებით, ესეთი კითხვები მე ვჯერ დაის კარგი დრო აღარ დავკარგოთ. მიშა სააკაშვილიზე უნდა დაგისვათ კითხვა. დღეს რამდენადაც ვიცი არჩევანში იქნება საქართველოს მესამე პრეზიდენტის, ყოფილი პრეზიდენტის ინტერვიუ და სავარაუდოდ ეს იქნება წინა საარჩევნო ინტერვიუ მისი პარტიისთვის. ყოველ შემთხვევაში მე ასე ვფიქრობ, არ ვიცი, ვნახავთ. ანუ რა მინდა რომ კითხოთ,
გადაწყვეტილია თუ არა რომ სააკაშვილი თქვენი გუნდის ლიდერი ასე დისტანციიდან ჩაერთვება პარტიის საარჩევნო კამპანიაში, როგორც ეს იყო მაგალითად საპარლამენტო არჩევნების წინ და თუ ჩაერთვება, როგორ ფიქრობთ, ეს დივიდენდებს მოგიტან თუ შესაძლებელია დაგაზარალოთ მაგალითად არ გიყვართ მათი ხსენება, მაგრამ როდესაც გუნდიდან გავიდნენ თქვენ იმ ლიდერებმა ასეთი რამაც თქვენს რომ დააზარალა კიდეც სააკაშვილის მე გადმოვცურავ ზღვას და ასეთი ტიპის ჩართულობამო ნაციონალური მოძრაობაო, გისმენთ? არ ვიცი. გასაგებია, რასაც მეკითხებით, თუმცა არ ამგონია დღევანდელი მიხეილ სააკაშვილის ინტერვიუ იყოს წინა საარჩევნო კამპანიის, ასე ვთქვათ, კამპანიის ფარგლებში. ეს არის ადამიანი, ექს-პრეზიდენტი, მოქმედი მსოფლიო რანგის პოლიტიკოსი, ამ პარტიის ნაციონალური მოძრაობის დამფუძნებელი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი ევროპული ქვეყნის, ერთ-ერთი ყველაზე პროგრესირებადი პარტიის თავმჯდომარეა და ემზადება არჩევნებისთვის უკრაინაში. ყველაფერთან ერთად, ხო? მიუხედავად ამისა, ეს დროს გამონახავს და ბუნებრივია, მე დარწმუნებული ვარ, ეხა CNN-ზე და BBC-ზე არის, თვე არ გავა ისე პირდაპირ ჩართვაში, ეხა რუსთავი ორმა რო ჩართვა, მე დარწმუნებული ვარ, ექს-პრეზიდენტ სააკაშვილის მოსაზრებები, ამა თუ იმ საკითხზე, მით უმეტეს დღეს, ვიდრე ჩვენ საუბრობ, ძალიან ბევრი რამ ხდება, როგორც ადგილობრივ პოლიტიკურ დონეზე, ასევე საერთაშორისო დონეზე, არის საინტერესო ძალიან ბევრი ადამიანისთვის, ვინც ამ ქვეყანაში ჩაერთვება ის თქვენ საარჩევნო კამპანიაში, ეს არის. ვერ გეტყვით მას, მე დარწმუნებული მე გითხარით, რომ ის არის ძალიან დაკავებული, იმიტომ მას აქვს ძალიან დიდი პარტია, რომელიც სულ რაღაც რამდენიმე თვით წინ დაფუძდა და ემზადება არჩევნებისთვის უკრაინაში და უკრაინის ხელისუფლებაში მოსაზრებად, მაგრამ ეს ადამიანი არის ნაციონალური მოძრაობის დამფუძნებელი, ეს იმას არნიშნავს, რომ იგი იქნება მოწყვეტილი, ბუნებრივია, აქ მიმდინარე პროცესებიდან, მაგრამ რამდენად გამონახავს მიხეილ სააკაშვილი დროს, რომ სხვადასხვა სახით იყო ჩართული, ეს თავად მისი გადასაწყვეტია. კარგი, კიდევ ერთი კითხვა, გვახსოვს ყველას, რომ თქვენ იყავით ის პოლიტიკოსი, რომელმაც მეორე ტურში გადა იყვანე დავით ნარმანია, ახლად მოსული ხელისუფლებაში ქართული ოცნება და მისი კანდიდატი თბილისის მერობაზე. მაშინ თქვენი გუნდი იყო ერთიანი, ეხლა არის ორად გაყოფილი. ხომ არ ფიქრობთ, რომ ის რაც მოახერხეთ ადრე ერთიანი გუნდის დამასრულებინეთ? ერთიანი გუნდის შემთხვევაში ეხლა შეიძლება გაგიჭირდეთ და კიდევ ერთი. კალაძე არ არის დავით ნარმანია. კალაძე სრულიად განსხვავებული არის დავით ნარმანიასთან. კალაძე არ არის დავით არმანია, კალაძე არის ბევრად უარესი ვიდრე დავით არმანია. დიახ, არ არის ნამდვილად დავით არმანია და კალაძე არის ბევრად უარესი ვიდრე დავით არმანია. ეს ერთი თუ გაინტერესებს ჩემი შეფასება. რაც შეიძლება ეხა პარტია თქვენ მაინც ამ ფორმულებიდან კითხვა დავისვათ. პარტია ორად კი არა, მე მგონი შვიდად გაიყო დაწყებული, რაც ჩამოთვალე ჯერ ბურჯანაძე, მე ოკლუაშვილი, მე ერთი ჯგუფი გავიდა, მე მეორე ჯგუფი გავიდა და ხმები კი არ გავაკვდებოდა. პირიქით გემატებოდა. კარგია, კაცო, პარტიის განახლება, კომუნისტური პარტია თუ არ იქნებით, ანუ უცვლელი და მარადა მარად ეს არის. განახლებული დღეს მე მიმაჩნია დღევანდელ, აი რა ფორმაშიც დღევანდელი განახლებული ნაციონალური მოძრაობა არის, ხო? აი ამ ფორმაში რო ყოფილიყავით 2014 წელს, იქ სხვა ფაქტორებით მუშაობდა, ჩვენ საწინააღმდეგო მივიდა, რომ ბევრი ადამიანი რეალურად ჩვენ აღვიქვამდა, როგორც ჯერ კიდევ სახელისუფლებო პარტიას, ვინაიდან ადგილობრივ დონეზე თბილისში ჩვენ ვიყავით ყველაზე დიდ თვითმმართველობაში, აღმოსავლურ ხელისუფლებაში, ყოველ შემთხვევაში, იმიტომ შიხიაშვილი უკვე საკრებულოში იყო და თავან მესეჯი ჰქონდათ რა, ქართულ ოცნებას გავსვოთ, ხო, აი ეგიდან ეხა გავხვეტოთ, ესე იგი დაიწყება რეალური აღორძინება, ახლა გვიჭირს, იმიტომ რომ საბოტაჟით არიან დაკავებული. მე დარწმუნებული ვარ, რომ 2017 წლის ოქტომბრის თვეში თბილისს ეყოლება ოპოზიციური პარტიის მერი. არის სახელისუფლებო პარტია თბილისში არჩევნებს ვერ მოიგებს. ამის იმ წამს არაუბრალოდ სურვილი მაქვს ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით. და თუ მოხდება ისე, რომ გამოიმართლებს სახელისუფლებო კანდიდატი, აღიარებთ დამარცხებას? ნიკა, მე მახსოვს პარლამენტში შესვლა არ შესვლაზე იყო დიდი განხეთქილება იგივე ამარჩევნების წინ. კი ბატონო, სახელისუფლებო კანდიდატი თბილისში 2017 წელს ვერ გამოიმარჯვებს, იგი სამე გამოიმარჯვა და სამე ალბათ გამოიმარჯვოს, ეხა 1055 მაჟორიტარობის კანდიდატი ყოლება დაახლოებით, გამოიმარჯვებს კეთილს ინდიციად, ბუნებრივია მილოცვას მიიღებს და ასეთივე მილოცვას ველოდებით ჩვენც, რა თქმა უნდა. მადლობა. წარმატება მინდა გისურვოთ, ნიკა, მადლობა დიდი, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ბევრჯერ ალბათ მოგვიწევს ამ არჩევნების წინ ინტერვიუები პირდაპირ ეთერში. მადლობა თქვენ ნაციონალური მოძრაობის
მე ძალიან კარგი, ძალიან კარგი იქნება და ერთხელ და სამუდამოდ იქნება დამკვიდეს ტრადიცია, როდესაც დამარცხებული ულოცავს გამარჯვებულს, მაგრამ არ ამგონია ქართული ოცნების ამ რაღაც კრიმინალური მომაფიოზო არა, რეალური მაფიოზური კლანების პირობებში ჩვენ არჩევნების შემდეგ კოცნაპროშნის ასე ვთქვათ პირობებში აღმოჩნდეთ. მადლობა თქვენ, გემშვიდობებით. ნიკა მელია ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მაშასე ის დარწმუნებულია, რომ ოქტომბრის არჩევნებში გაიმარჯვებს მათი კანდიდატი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ცოტა ხანში დაიწყება გუდიაშვილის მოედანზე კიდევ ერთი კანდიდატის, დამოუკიდებელი კანდიდატის ალე კოელისაშვილის წარდგენა და ამ წარდგენას ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. ჩვენი სტუმრები იქნებიან ასევე შალვა ნათელაშვილი, ეკა ბესელია, ელენე ხოშტარია თავა და ალე კოელისაშვილი. მანამდე კი გაერთიანებული დემოკრატები და მათი ლიდერი ნინო ბურჯანაძეა ხაზზე. მადლობთ ქალბატონო ნინო, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ჯერ არ გამოსულხართ, ჯერ არ დაგიფიქსირებიათ, რას აპირებთ ამ არჩევნებზე, მაგრამ ვიდრე მე თქვენ კანდიდატზე დაგისვავთ შეკითხვას, მინდა მოვისმინო პირველ რიგში თქვენი კომენტარი ოკუპაციასთან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით, რაც დღეს ხდება მოსკოვში, იქ ჩასული ქართველი პარლამენტარები. ცოცავი ოკუპაცია გრძელდება, ცოტა ხნის წინ კიდევ ერთხელ გადმოიწია საზღვარი. რა სიტყვით? მოგესალმებით ინგა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის და ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემით დაიწყეთ საუბარი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენი ქვეყნისათვის არის სწორედ ტერიტორიული მთლიანობის საკითხი და ის, რაც ახლა საქართველოს გულში ხდება რეალურად. თქვენ იცით ჩემი დამოკიდებულება ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ მე კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ, ბუნებრივია, კატეგორიულად მიუღებელია რაიმე ტიპის საზღვრების გავლება საქართველოს ტერიტორიაზე და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი ნამდვილად არის საქართველოს ტერიტორია, მაგრამ ის, რაც ხდება დღეს ამ ტერიტორიაზე, ეს არის უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, წინა ხელისუფლების ბრალი, რომლის უგუნურებამაც რუსული სამხედრო ბაზები დააბრუნა საქართველოში და დე ფაქტო დაგვაკარგინა კიდევ უფრო მეტი ტერიტორიები, ვიდრე მანამ იყო ფაქტობრივად დაკარგული, და ამავდროულად სრული პასუხისმგებლობა იმაზე, რაც ახლა ხდება ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოწევის საკითხთან დაკავშირებით, ეკისრება დღევანდელ ხელისუფლებას, რომელმაც 5 წლის განმავლობაში ხელისუფლებაში ყოფნისა აბსოლუტურად არაფერი არ გააკეთა ამ მიმართულებით. ესეთ ოლიმპიური სიმშვიდით უყურებდა იმას საქართველოს ტერიტორია ყოველდღიურად როგორ პატარავდებოდა და თან თავს იწონებდა ეგრეთ წოდებული სტრატეგიული სიმშვიდით, და ამაზე ამ ხელისუფლებამ პასუხი უნდა აგოს, იმიტომ რომ ჩვენ დღეს დავინახეთ სიტუაცია ინგა, როდესაც აი ამ ხელისუფლების თვალის დახუჭვით, უუნარობით, ამ ხელისუფლების შიშით, რომ ელემენტარულად ნაბიჯი გადაედგა და დიალოგი დაეწყო, რომ არ დარქმეოდა ესე ვთქვათ პრორუსული ამის შიშით, ხელისუფლებამ პრაქტიკულად ქვეყნის ინტერესებს უღალატა და დღეს საქართველოს შუაგულში, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე, ცხინვალის რეგიონის ტერიტორიაზე სამწუხაროდ უფრო მეტი ბაზაა, ვიდრე რუსეთს ხომ და საქართველოში საბჭოთა კავშირის პერიოდში. რას აკვედურობთ თქვენ დღევანდელ ხელისუფლებას? ძალიან ესეთი მძიმე ბრალდებაა ეს, უღალატა ქვეყანას, უღალატა სახელმწიფოს, რა უნდა გაეკეთებინა საქართველოს ხელისუფლებას? უნდა ჩასულიყო პუტინთან მაინც და მაინც მოლაპარაკებაზე და ეს იქნებოდა ადეკვატური მათი მხრიდან? უღალატა რას ნიშნავს? ევროატლანტიკური კურსი ოფიციალურად დააფიქსირა ქართულმა ოცნებამ, ხო? თქვენ ამაზე აღარ მოვაცდენ ახლა მაყურებელს. ჩემზე კარგად იცით, რას ნიშნავს, როდესაც სახელისუფლებო გუნდი საგარეო ორიენტაციას აფიქსირებს ასე ხაზგასმით? რას ნიშნავს უღალატა? მოიცა, ერთი წამი ინგა, მე მაინტერესებს, ახლა მაღაზია არ დავიწყებ კამაც, მაგრამ კარგი ბატონო, დავაფიქსირეთ ევროატლანტიკური კურსი. ეს ნიშნავს, რომ რუსეთს არ უნდა ელაპარაკო? ევროატლანტიკური კურსის განმსაზღვრელები ვინც არიან? პრეზიდენტი ტრამპი, რომ ელაპარაკა ეხა 9:30 საათის მაგივრად 2 საათი და 20 წუთით, 2 საათი და 16 წუთი პუტინს, მოცლილი იყო თუ როგორ არის ეხა ტრამპის საქმე, პრორუსული გახდა მართლა? რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ, ხალხნო? აი ინგა, მე ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ და ეჭვიც არ მეპარება, რომ ნამდვილად ჩემზე ნაკლებად არ გიყვარს ქვეყანა, მაგრამ ძალიან ცდებით
თქვენც და ყველა ის ადამიანიც, ვინც უარს ამბობთ და ვინც ახალისებთ იმას, რომ რუსეთთან დიალოგი არ შედგეს და გარწმუნებთ სამწუხაროდ მოვადრო და თითეული თქვენგანი აუცილებლად იგრძნობთ დანაშაულის გრძნობას, რომ ჩვენ ვერ გადავდგით ეს ნაბიჯები და რაღაცა ესე ვთქვათ კლიშეებიდან გამომდინარე დავკარგეთ უძვირფასესი დრო. Ხუთი წლის წინ ინგა, როდესაც მე და თქვენ ეთერში ვსაუბრობდით და როცა მე ვიყავი მოსკოვში ჩასული და ვესაუბრე ვლადიმერ პუტინს, განუზომლად უფრო მეტი შანსი იყო ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის. გაცილებით უფრო ნაკლები იყო ის ბაზები საქართველოს ტერიტორიაზე, რომელიც გუშინ წინ ჩვენ ვიხილეთ რუსთავი ორის სიუჟეტში და როგორ არის ახლა ინგა, ეს ბაზები შენდებოდა და საქართველოს ხელისუფლებამ ამაზე არაფერი არ იცოდა? Маши ра ხელისუფლება არის საერთოდ. საერთოდ ხმა ამოუღია საქართველოს ხელისუფლებას იმასთან დაკავშირებით, რაც ხდებოდა ხო, მაგრამ ამ ჩასლებს და მოლაპარაკებებს რა აზრი აქვს ქალბატონო ნინო? დღესაც იქ ხომებია ქართველი პარლამენტარები და ზუსტად დღეს კიდევ ერთხელ გადმოწიეს ხო საზღვარი? ანუ ეს შედეგობრივად რას გვაძლევს? ხან ბომბებით გბომბავენ, ხან ხელისუფლება ხელისუფლება უნდა ელაპარაკოს ხელისუფლებას. ოპოზიცია შეიძლება ჩავიდეს, ეს არ არის ცუდი ჟესტი, ძალიან კარგია, რაც მეტი დიალოგი იქნება, მაგრამ ხელისუფლება უნდა ელაპარაკოს ხელისუფლების წარმომადგენლებს და ასეთ შემთხვევაში შედეგი იქნება. მე ერთ შეკითხვას დაგისვამთ, ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ ერთი წამი თეორიულად წარმოიდგინეთ, რომ თქვენი ან ჩემი შვილი ვინმე მოიტაცოს. არ დაველაპარაკებით მომტაცებელს? ინგა, თქვენ მეტყვით, რომ რა აზრი აქვს ადამიანს დაველაპარაკო, რომელიც ადამიანს გაიტაცებსო? არ იტყვით, ხომ არ თალია ამას? ყველაფერს გააკეთებთ, ბოლო რესურს გამოიყენებთ იმისათვის, რომ თქვენი შვილი უნებელი დაგიბრუნდეს. ასე შვილებივით არის დროიდან მოყოლებული. შედეგი რა იყო? უფრო და უფრო მე ტერიტორიას კარგავ, უფრო და უფრო მეტი ბომბი გვაცივა თავს. ძალიან სერიოზული შედეგი იყო ჩემო კარგო. შედეგი იყო ის, რომ სანამ მოლაპარაკებები მიდიოდა, ოფიციალური აღიარება არ იყო ცხინვალის და ცხინვალის რეგიონის და აფხაზეთის. შედეგი იყო იქ, რომ იქ არ იყო სამხედრო ბაზები. შედეგი იყო ის, რომ არ ხდებოდა საზღვრის გადმოწევა, ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოწევა, როგორც ახლა ხდება. შედეგი იყო ის, რომ ადამიანებს შორის ურთიერთობები სხვაგვარად ლაგდებოდა. შედეგი იყო ის, რომ ლავროვი არ ჩადიოდა არც ოსეთში, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში, არც აფხაზეთში. შედეგი იყო ის, რომ იქ არ იყო გახსნილი მაშინ საელჩოები და კარი პრობლემების მოგვარების იყო ძალიან სერიოზულად ღიად დატოვებული. უბრალოდ ჩვენ ქართველებმა ჩვენი უგუნურებით, ჩვენი რაღაცა აბსოლუტური კლიშეებით არ გამოვიყენეთ ეს შესაძლებლობები და ინგა, მე გაგახსენებთ თქვენ, რომ იყო პერიოდი, როდესაც აფხაზები იხვეწებოდნენ ფედერაციას და ჩვენ ამაზე უარი ვთქვით. მერე კონფედერაცია გაგვიხდა სანატრელი. მერე კონფედერაციას იხვეწებოდნენ, ამაზეც უარი ვთქვით. ეხლა კონფედერაცია სანატრელი. სანატრელი არ გაგვიხდეს და ალბათ გაგვიხდება, ისე უგუნურად ვიქცევით ის სიტუაცია, რაც დღესა გვაქვს, იმიტომ რომ კიდევ უფრო გაუარესდება სიტუაცია. რუსეთმა ერთი რამე დაინახა ინგა. რუსეთმა დაინახა, რომ საქართველოს ხელისუფლებას და ფიქრობს, რომ ალბათ ხალხსაც, იმიტომ რომ ხალხმა დაუშვა ამ ხელისუფლების ხელმეორედ მოსვლა არჩევნების შემდეგ, საქართველოს ხალხს არ აინტერესებს აფხაზეთი და ოსეთი. რუსეთმა დაინახა, რომ ჩვენთვის მთავარია, რომ რაღაცა ესე ვთქვათ, კონსტიტუციაში თან ბუკიკიოც რო გაგიჟდა, არ მინახავს არც ერთ კონსტიტუციაში ჩაწერილი ნატოში წევრობაო, მთავარია დავაფიქსიროთ ილუზორული ნატოს წევრობა და არ გვაინტერესებს აი ამ ოფისიდან და თქვენი ესე ვთქვათ სტუდიიდან 30 კილომეტრში რა ხდება. Და თუ ახლა როგორ არ გვაინტერესებს, რომ გვაინტერესებს, იმიტომ გვაინტერესებს, რომ და დაველაპარაკოთ ინგა. როცა გასაგებია თქვენი პოზიცია, ანუ თქვენ ამბობთ, რომ აუცილებელი არის საუბარი მათთან. ესა კიდევ ხომ არ გეგმავთ ჩასვლას იქ, ქალბატონ ნინო, და შემდეგ არჩევნების თაობაზე უნდა დაგისვათ კითხვა, ეს მაინც წინა საარჩევნო ეთერია ჩვენ. ინგა, ჩემი ჩასვლა არანაირი პრობლემა არ არის. მე როცა მინდა, მაშინ ჩავალ და გარწმუნებთ, რომ ვისაც სურვილი მექნება
ba șeuhtăbi, da, zalian de dipate, visemi, ce mhtăbi, an magram. Ertina marisicit, meruce, ciaudiodi, ciaudiodi, imitom, romei, vapirebdi, mașini, esicoist, periodi, rodesat, vapirebdi, sa prezident, oarcemne, psimonacile, obismirebas, da, mezuzda, tundam, codno, da, risi, da, pirebis, uplebam, konda, halhisatvis. Rașansi, arsebov, da, rusetan, mola, parakebis, da, raze, iho, rusetis, halisuka, sagebia. Kavedi, davina, hesm, zauba, ogond, esm, zauba. Da, ეს შესაძლებლობა საქართველოს მოსახლეობამ სამწუხაროდ არ გამოიყენა და მე ძალიან დიდი გულისტკივილით უნდა ვთქვა ინგა. Მე ვიცი ესა, რომ გამოყენებულიყო ეს შანსი დღეს არც იმდენი ბაზა არ იქნებოდა რამდენიც არის ეგრეთ წოდებული ცხინვალის რეგიონის ტერიტორიაზე. Არც საზღვრები არ იქნებოდა გადმოწერილი. Და სხვა რეალობა. Ისე ერთმა ადამიანმა მომწერა ეხლა ჩემთვის ძალიან ანგარიშ გასაწევმა ადამიანმა ვის აზრსაც პატივცემ ნინო ბურჯანა ასეთი რამ შეახსენე უთხარიო თუ გამტაცებელი მეტყვის გატაცებულ ბავშვზე აღარ გელაპარაკები უკვე ჩემიაო და სხვა საკითხზე ვისაუბროთო გასიტყვით ამ შემთხვევაში ანუ გეუბნებია რომ ჩვენია აფხაზეთი ჩვენია სამაჩაბლო არ ვაპირებ თქვენთან ამ თემაზე საუბარს ეს მომინდა ეხა რომ ამეკითხა ესე იგი რომელმა ჭკუათ ყოფელმა მოგწერა ინგა ეხა ეგ რომ შულზე კიდეს რომ მოგწერა ამაზე არ გელაპარაკებიო მაინც შეეცდები რომ დაელაპარაკო და ბოლო შანს გამოიყენებ მე ვამბობ რომ როგორც საკუთარ შულზე მოვიქცეოდით ასე უნდა მოვიქცეთ აფხაზეთზე და სამაჩაბლოზე და ჯერ ერთი ჩვენ არ გვეუბნებოდნენ ინგა რომ ამ თემაზე არ გელაპარაკებითო გაიხსენეთ და არ ჭირდება ნინო ბურჯანაძის არაფრის გახსენება ძალიან კარგი მეხსიერება მაქვს ჩემი შეხვედრის შემდეგ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო ვლადიმერ პუტინთან ჩემი შეხვედრის შემდეგ გააკეთა განცხადება პირველად ბოლო 10 წლეულების განმავლობ ბოლო ომის შემდეგ პერიოდში რომ ჩვენ საქართველოს დაველაპარაკებით ყველა თემაზე არ არსებობს არც ერთი დახურული თემა და არ არსებობს პრობლემა რომლის მოგვარებაც სრული შემთხვევაში არ შეიძლება ეს არის ხო დიპლომატიურზე რამდენად შეიძლება ვინმე მიფიქროს რომ რუსეთი შეიძლება იყოს მზად რომ დაგვიბრუნოს ტერიტორიები მოკლედ 5 წუთიც აღარ გჭება მე უნდა ტერიტორიების დაბრუნებას აღარავინ არ თხოვს ინგა და რატომ დაგიბრუნებთ აღარ თხოვთ ჩვენ არაფერს ჩვენ არ თხოვთ არაფერს ოფიციალური ვიზიტებით ჩასვლა ოფიციალურად გამოცხადება როგორც მათი საკუთარი ტერიტორიების ეს არაფერი არ მეწყალებს არ დაელაპარაკოთ არ ჩახვიდეთ იგნორირება გააკეთეთ გამოაცხადეთ რომ აგერ ცხვირწინ ფოთში და საქართველოს ტერიტორიაზე ნატოს ბაზებს განულაგებთ და მადლობა გექნებათ მერე გადასახდელი თუ მთლას შუა ტრასაზე არ გადმოვიდნენ და თბილისში არ შემოვიდნენ კაბატონო ნინო გაწმუნებთ ინგა ისე მიდის საქმე ამ ბოლო წინადადებას ვიტყვი და თქვენ იცით რომ ჩემი პროგნოზები როგორ წესი მარცხდება ღმერთთან უკნას რომ ეს გამართლდეს მაგრამ ისე მიდის საქმე რომ შეიძლება დღევანდელი ვითარება სანატრელი გაგვიხდეს და დღევანდელი სტატუს ქვო სახვეწნი გაგვიხდეს რუსეთთან თუ ასე ძალიან ცოტა რომ ჩება ძალიან ცოტა რომ ჩება ყველა რესპონდენტს უნაწილებ თანაბარ დროს ამიტომ მოდით გადავალ შეკითხვაზე სანამ ჩვენ საზღვის გადმოწევაზე ვსაუბრობთ რუსეთზე ვსაუბრობთ სანამ ჩვენ ცოცავ ოკუპაციაზე ვსაუბრობთ ამასობაში თბილისში უკვე გაჩაღდა წინა საარჩევნო კამპანია დასახელებულია 4 კანდიდატი კახი კალაძე დღეს დაასახელებს ალე კველისაშვილი ზალუ დუმაშვილი ენე ხოშტარია რას აპირებთ თქვენ არის ასეთი ინფორმაცია თქვენ თავისუფალი საქართველოს პატრიოტთა ალიანსი თქვენ შორის მიდის თითქოს მოლაპარაკება რომ დაასახელოთ მერობის ერთი კანდიდატი და ეს იქნება დიმიტრი ლორთქიფანიძე დამიდასტურებთ ამ ინფორმაციას ინგა ვიდრე კონსულტაციები მიდის ბუნებრივი აბსოლუტურად არაკორექტული იქნება რომ მაგრამ მიდის ხო ეს კონსულტაციები რაიმე მოგახსენოთ კონსულტაციები მიდის და არა მხოლოდ ამ პარტიებს შორის რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ არასაპარლამენტო პარტიებს შორის არიან ძალიან ბევრნი რომლებიც ეთანხმებიან ამ წინადადებას რომ ვეცადოთ რომ ერთიანი ოპოზიციური კანდიდატი იქნეს დასახელებული დიმიტრი ძალიან ღირსეული ადამიანია და ნამდვილად გაცილებით მოგებული იქნებოდა თბილისი დიმიტრი ლორთქიფანიძე რომ აერჩიათ მერად ვიდრე იმ შემთხვევაში რა არჩევანიც გააკეთა მაგრამ კონკრეტულად ამ წუთში ნამდვილად არც ერთ კანდიდატზე მე თქმა არ შემიძლია იმიტომ რომ ოპოზიცია უნდა ჩამოყალიბდეს და მეც ჩემი თანაგუნდელებიც მათ შორის დიმიტრიც და ყველაც აბსოლუტურად მოწადინებული ვართ რომ ერთობა შედგეს და ყველანი შევჯერდეთ ერთ კანდიდატზე და ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია საქმის ინტერესებიდან გამომდინარე ჩვენი პირადი ან პარტიული ინტერესები მეორე პლანზე
ასე დავაყენოთ და ასე ვთქვათ გარკვეული დათმობებიც გავწიოთ შეთანხმების სანაცვლოდ. Მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ ასეთი შეთანხმება შედგება პარტიებს შორის, ჩვენ ნამდვილად გვექნება ძალიან სერიოზული შანსი, რომ მეორე ტური ჩატარდეს, ხოლო მეორე ტურში უკვე დარწმუნებული ვარ, რომ მოგების შანსიც ძალიან დიდია, თუ რა თქმა უნდა, ჩვენი მოსახლეობა არ დაიჯერებს, ესე ვთქვათ, ისევ იმ დანაპირებებს, რომლებიც რაღაცნაირად განსაკუთრებულად ანათებს ივანიშვილის მილიარდების ფონზე, არ დაიჯერებს ყალბ პირობებს, რომელსაც იძლევა ხელისუფლება, იმიტომ რომ უკვე არაერთი შემთხვევა იყო, ხო, როდესაც ხელისუფლება მოატყუა ხალხი, როდესაც ხელისუფლების კანდიდატებმა არ შეასრულეს თავიანთი დაპირებები და ამიტომ მე მგონია, რომ არც ერთ შემთხვევაში გაჭირვების და მიუხედავად მოსახლეობამ არ უნდა დაუშვას ის, რომ ყალბი დაპირებების ამარა მისცეს ხმა, ან მით უფრო არ უნდა დაუშვას ის, რომ გაყიდოს თავისი ხმა, რაც სამწუხაროდ ჯერ კიდევ სერიოზული ტენდენციაა ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა, ქალბატონ ნინო, წარმატება მინდა, გისურვოთ, ანუ თქვენ გვიდასტურებთ, რომ პატრიოტთა ალიანსთან, თავისუფალ საქართველოსთან და როგორც თავადვე ამბობთ კიდევ სხვა პარტიებთან, კარგი იქნებოდა, რომ დაგეკონტროლებდეთ. იგივე ლეიბორისტულ პარტიასთანაც იქნება, აუცილებლად ინგა კონსულტაციები გრძელდება და სხვა პარტიებთანაც. ვისთან, ქალბატონ ნინო, ვერ გავიგე უკაცრავად. ლეიბორისტულ პარტიასთანაც იქნება, ლეიბორისტულ პარტიასთანაც და სხვა პარტიებთანაც იქნება კონსულტაცია. დიდი მადლობა, წარმატებები თქვენ, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, გაერთიანებული დემოკრატების ლიდერი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მაშასე მან დაადასტურა, რომ მიდის კონსულტაციები პატრიოტთა ალიანსთან, თავისუფალ საქართველოსთან, მან თქვა, რომ სხვა პარტიებთანაც ექნებათ კონსულტაციები, რათა შეჯერება მოხდეს ერთ საერთო კანდიდატზე და მან ასევე ახსენა, რომ ექნებათ ასეთი ტიპის კონსულტაციები ლეიბორისტებთან. რეკლამა მალე გაივლის და შალვა ნათელაშვილი უკვე ემზადება იყოს რეაქციის სტუმარი. დაგველოდეთ ეთერში უკვე ნათელაშვილთან ერთად ბრუნდებით ლეიბორისტების ლიდერის რეაქცია რამდენიმე წუთში. ბათუმში, ქალაქის პრესტიჟულ უბანში, აკვაპარკის მიმდებარე ტერიტორია.